Mogę sam wybić, czy mam zmienić lewo? Czy mam mego brewo, więc mi cnops? To i sec mi wic nop, to i cal mi cnops, i a sec mi wic sam wybi. Tres mi da, sa ubar da wak zelo. A oja chur teme bzianu. Ram dirat na tasa shobi aris mrava coli anu. Sogat ez laparaki qvela sheuzlia, magram tskhovebiseuli gamotsileba, sva rames gveoneba. Ai magalitat ჩემი მხრიდან იყო ესეთი გადადგმული ნაბიჯები, რაც შემდგომში არ დაემოწმა იმ სიმართლეს, რაც მე ოდესღაც მიმართა, რომ ეს გადადგმული ნაბიჯი 100%-იანი მართალია და ჩემი თავისათვის სასიკეთო არის. ხშირად ხოლმე მშობლებიც ერევიან შვილების პირად ცხოვრებაში და ხანდახან სავალალოდაც მთავრდება ხოლმე. მესმის, რომ ყველა მშობელს თავის შვილისთვის კარგი უნდა, ანალოგიურად თავის თვითონ ადამიანსაც თავისი საკუთარი თავისთვის უკეთესი უნდა, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი იწვის, რომ მე ვირჩევ საუკეთესოს, ლოტის ამბავ, ხო, ლოტი მას აირჩა საუკეთესო მხარი, არ დაუჯერა აბრაამს. აბრაამმა იცოდა უკვე, ღმერთის მოყვარული კაცი იყო და აირჩია ისეთი მხარე, სადაც წყნარად ექნებოდა და არავინ არ მიეკარებოდა. ისე საინტერესო მაგალითებია ხოლმე ბიბლიაში, როდესაც აბრაამი, აბრაამის ძეული მდგომარეობა, ეს რაღაცა ზეციანარეკლი არის და ზეციური მდგომარეობის აღწერა დედამიწაზე. აი, როგორ უნდა იყოს ღვთის მოყვარე ადამიანი? აბრაამისავით თავდაბალი, აირჩე რაღაცა ეგეთი მხარე, სადაც არავინ თვალს არ დაადგავს. მაგრამ ლოტის მდგომარეობა არის მრუში. ყავს მას რაღაცა ცოლი, რომელიც ვერცხლის მოყვარეა და მიიწევს კეთილდღეობისაგან, ნახე უყურე, იქ უფრო კაი ხარია და იქ წავიდეთ, მიატოვე შენი ასე ვთქვათ ნათესავი აბრაამი. აბრაამი ხო ის იყო, რა ქვია, ნათესავი იყო, ლოტი აბრაამის ძმა იყო თუ ძმის ის იყო, ხო, ძმისშვილი იყო თუ რაღაც ასეთი ახლობელი იყო, ზუსტად აღარ მახსოვს. ხო, და რამდენჯერაც ლოტი დაშორდა აბრაამს ცოლის ხუშტულების გამო და იქ რაღაც ყემსებსაც პრობლემები შეექმნათ, ყოველთვის მახეში გაება და ყოველთვის ცუდღეში ჩავარდა. თუნდაც ის ოთხ მეფემ რო შეიპყრო და აბრაამმა დახოცა ოთხი მეფე მაგლოტის გამო, ასევე სოდომ გომორას დასჯას ის ლოტი ფიგურირებს იქ, რომ ლოტი გადაარჩინა და ლოტმა ისეთ ხარი აირჩია, სადაც არ უნდა მისულიყო. აი, დავაკვირდი დღესაც რა, ადამიანები ეძებენ კომფორტს და ღმერთს ეძებენ არა განმარტოებაში და საკუთარ თავში თავისთვის მარტო ფარულად, როგორც ამბობს იესო, ილოცეთ დაფარულში მამა თქვენის წინაშე, რადგანაც მამა, რომელიც ხედავს დაფარულს, მოგაგებთ ცხადად. ანუ საკუთარ კელიაში, საკუთარ ოთახში, ანუ თქვენ როგორ ვთქვათ, კელია იგივე რა, მარტოყოფობა არის ხანდახან აუცილებელი, გაცლა ამ წოთის სოფელს და მარტო დარჩენად. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანებს მოვაკლდეთ. ეხლა რაც შეეხება მრავალცოლიანობას, ნებადართულია თუ არა კაცისათვის იყოლიოს მრავალი ცოლი. ტრადიციაში, ძველი აღთქმისეულ ტრადიციაში, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ჰქონდა უფლება ორცოლიანობის, თუ შენი პირველი ცოლი, მაგალითად აბრაამის შემთხვევაში სარა, ხო, ნებადართული იყო ხარჭის მოყვანა, იგივე ცოლის ფუნქციას აკეთებდა, ასრულებდა, მაგრამ იყო მეორე ცოლი. ან მეორე ქალი ცხოვრებაში იგივე არის როგორც შენი ხარჭა და არა როგორც პირველი ცოლის. პირველი ცოლის ფუნქციას მეორე ქალი ვერასოდეს ვერ ჩაანაცვლებს, თუმცა იქ არ იყო მაინც რაღაც ჯურისწერება და ქორწინებითი აქტი, არამედ მოსწონდათ ყველას ის, ვისაც მოსწონდა და მიყვებოდნენ ცოლად ისინი, ვისაც ვინ მოსწონდა. ასევე არის ისააკისა და რებეკას შემთხვევაც, ხო, არ იცნობდა ისააკი რებეკას, მათ არანაირი კავშირები არ ჰქონდათ, მხოლოდ ნათესაური კავშირი იყვნენ, ბიძაშვილი მამიდაშვილები იყვნენ. და გაუშვა აბრაამმა თავისი ერთგული ელიაზარი, მსახური, კარისკაცი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, აბრაამის ოჯახში ცხოვრობდა 316 კაცი და იყვნენ აბრაამის ოჯახის წევრები. ისინი არაფრით არ განასხვავდნენ ერთმანეთისგან თავს და იყვნენ ერთნი. წერია ეხად, იყვნენ როგორც ერთი, ერთსული, ერთსული და ერთხორცი, ერთი ოჯახის წევრები იყვნენ. გააგზავნა ელიაზარი და დაავალა, რომ ისააკისათვის, უფრო სწორედ ისააკმა, ისააკი და რებეკა, ხო, ისააკისათვის შეერჩია საცოლი. რო წავიდა
სანათესაურში ხო ჩოლებრივათი ღმერთს თხოვა და ღმერთი დაეხმარა ჩაერია და გამოუჩინა ის ქალი რომელსაც აქლემებს წყალი დაალევინა და უბრალოდ ისე მოიქცა როგორც ელიაზარმა თქვა და ანუ ისე შეუსრულა ღმერთმა რა საინტერესოა ხო ეს უხილავი კავშირებია და საინტერესო არის რებეკას გადაწყვეტილება ხო რებეკა არ იცნობს ისააკს თუმცა იცის რომ ნათესავია ბიძაშვილი არის ბიძაშვილი მამიდაშვილები არიან და იღებს გადაწყვეტილებას რომ გაყვეს ელიაზარს და ნახოს ისააკი და გაყვეს ისააკს ცოლად ყოველგვარი გაცნობისა და იქ რაღაცა მაჭანკლობისა და რაღაცის არ იცნობს ქალი ტიპს იმენა თავისი მა ისააკს არასდროს არ უნახია მაგრამ იცის რომ აბრაამის შვილია და აბრაამის შვილი კურთხეულია და უყვარს ღმერთი და შვილიც ანალოგიურად ისააკისაგან გეწოდეოსო ხო შენათესავად როგორც კურთხევა იყო იცოდა ეს ყველაფერი და დამორჩილდა უფლის გადაწყვეტილებას აქ თუ უფლის ხელი არ ულევია რომელი ქალი ადგება და ესე ჰაერზე გაყვება უცხო მამაკაც რომელსაც არ იცნობს ხო საინტერესო ფაქტი არის აი ბევრი მაგალითები არსებობს აი მრავალცოლიანობასთან დაკავშირებით იმით რომ ჩამოაგდე იქ თემა შემდეგ რა ხდება უყურე ისააკი როგორც დაინახავს რებეკას რომ ელიაზარს მოყავს ცოლად შორიდანვე გამოეგებება და შეხვდებიან ერთმანეთს და ისე ჩაეხუტებიან ისე მოეწონებათ ერთმანეთს თითქოს ოდესღაც დიდი ხანი იცნობდნენ ერთმანეთს და შედგება ქორწინება ანუ ქორწინება არ არის გარანტი უცდომელობის და ასე თქვათ ოჯახის არ დანგრევის ქორწინება და რაღაცა ჯურისწერა ვერანაირად ვერ იქნება გარანტი ოჯახის დაუნგრევლობის და გაუყრელობის განუცალკებლობის იმიტომ რომ არსებობს ბევრი ფაქტები მაგალითად მეც ჯვარდა წერილი ვარ მაგრამ ჯურისწერას მოწმობა მე არაფერს არ მშველის ამ ამბავში და უფრო ართულებს საკითხს და უფრო აბოროტებს ადამიანს ოდესაც არანაირი ძალა არ აქვს ამას რომ ვერც ცოლს ვერ დაგებრუნებს და ვერც ოჯახურ კავშირს ვერ აღიდგენს ჯურისწერა არ არის ასე ვთქვათ მოგითხათ ღვთისგან დადგენილი რაღაცა აქტი ქაღალდი რის საფუძველზე ჩვენ თითქოს აღთქმას დებ არაფრის მომცემი არ არის ეს და ვერც ვერანაირად ვერ დაგიცავთ გაყრისგან მაშინ აღარ უნდა არსებობდეს ჯვრის აყრა და რაღაც ისულელები ხო თუ ქორწინება წმინდაა და უფასწულს გაყრა და ეს მით უმეტეს ღმერთთან დადებული აქტია რომელიც უარყოფას იგივე მრუშობის თვალფასია იესოს თქმით დავიყოთ ხო ვინც გულის თქმით შეხედა ქალს უკვე იმრუშა მაშინ ყველანაირი ცოლის გაშორება უკვე უნდა იყოს ოფიციალურად დასჭადი და კანონით მოთხოვადი ხო იგივე კრულობის თვალფასია ხო როცა შენ ხდები მიზეზი ღალატის და ქმარს უბიძგებ კრულობის ჩადენისაკენ ანუ შენ უნდა მოკლა ან უნდა მოეკლევინო ვიღაცას რას აკეთებს ამ დროს ეკლესია ეკლესია არაფერს არ აკეთებს ჯურის წერაში იღებს ფულს და ფეხებზე კიდია საერთოდ ზოგი სასულებრივი არც ერევა ოჯახურ ამბებში და მე ვერც გავამტყურებ იმიტომ რომ მეც არ ანალოგიურად დავაყენო თავი არ ჩავერევი რა გაგებით იმიტომ ცოლქმრის ამბავია და ვინ რა იცის რა მოხდა იქა და ვინ ვის იყო რომელიც მოსამართლე მე ვარ თვითონ იესოც ამბობს ვინ დამადგინა თქვენ საჯულათო ერთხელ გასაგება წერია და დანარჩენი პასუხისგებლობა ეკისრება უკვე ორ ადამიანს ვინც გადაწყვიტა უფალთან კავშირი დაედო ხო ხდებით ანუ აქ ხო ვიღაცა მესამე პირი არ ურჩია რომ გინეთორა ის მოიყვანი ან ეს გინეთორა შეერთე რაღაცა მაგრამ მე რა მაინტერესებს მეორედ აქვს თუ არა გათხოვების უფლება ქალს აი მაგალითად თამარ მეფე გათხოვეს მეორედ ესე იგი გამოდის რომ თუ წმინდა წერილის თანახმად მრავალცოლიანობა და მით უმეტეს მეორედ გათხოვება ქალის ეს იგივე მეძავობის თვალფასი და რომელთა წერილის მეშვიდე თავის თანახმად და მეორე ჯულის თანახმად 17-17 თანახმად არის ყოლიო მრავალი ცოლი ეს იგივე მრუშობის თვალფასი არის მაშინ უნდა იყოს მოთხოვნადი კანონით დასჭადი და იგივე თუნა იქნებოდეს ესეთი ქალი ანუ თამარ მეფე წმინდანად კი არ უნდა გამოაცხადონ და გამოაცხადონ მეძავად იმიტომ რომ მეორედ გათხოვდა ქალი რომელიც მეორედ ქორწინდება წერილი ამბობს რომ მასაც ქალს ეწოდება მეძავი ქმის ცოცხლეში თუ გათხოვდა ქმრის უფლება აქვს რომ გათხოვდეს რადგან თავისუფალია ცოლქმრის ჯულისაგან ესე იგი ცოლქმრის ჯული ნიშნავს იმას რომ სანამ ქმარი ცოცხალი არის რაცა უნდა გაყრელი იყოს გაშორებულები იყოს შვილი ყავდეს არ ყავდეს შვილი არ აქვს მნიშვნელობა ცოლი ხო არის არა ხო იმისი იყო იმისი ქალი იყო თუ სხვას გაეკარება და სხვა კაცი ყოლიებს ესეთი ქალი პასუხისგებაში უნდა მიეცეს მას წმინდა კი არ უნდა ეწოდოს უნდა ეწოდოს მეძავე ესე არის ჯულის მიხედვით და ბიბლიის მიხედვით იმიტომ რომ ღმერთი კატეგორიულად მოწინააღმდეგე მრავალი ცოლის ყოლისა
Taiereva kideva, tsxova ke Davidis shemtkhovashi chaerieda deda utira, aha ubedurobas dagatevo, au iqvan shens tsolebso da dghisito shens samsidzaot mitsob shens moqvasebso. Dghisi datsobiam dzisito da shen daindakhavam qolapers. Anu amas didi ubedureba ra ginda, rodesats Davidma amkhila is imtsunia, tuton Abesalombats ki gaubakha erteti tsoli mamis tsoltan itsva. Aris kide eseti Varianti Rubenis shemtkhovashits, mamamisis tsoltan itsva. Da ese eti katsi shemovida Kelachitadze etqoba is Altipos tsaromadgeneli ari. Mesaubret saintereso adamiani aris momeçona misi azroneba ro Iesus gasagebat gamusastirat kitkhes ro რატომ მისცა მოსემ გაყრის კანონიო? Თუ იტყოდა რომ აი გაშვება ცუდია და არ შეიძლება, ან შეიძლება გაშვება, მაშინ ესე იგი მოსე ცდებოდა და სიტყვაში გამოსაჭერისათვის იესოს დაუსვეს ეს კითხვები, რომ მოსემ რატომ მოსცე გაყრის კანონი? Თუ ესეთი რთული იყო რა ეს ყველაფერი. Და იესოც გონიროთ პასუხობს, ხო, ვინ დაუშვა გაყრა? მოსე? Ანუ მოსეს არ დაუშვია, ანუ ღმერთსაც არ დაუშვია. Ანუ რატო გააკეთა ეს მოსემ? Კითხვა დასვა, რა იყო ამის მიზეზი, რომ მოსემ გაყრის კანონი დაუშვა? Ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ შიმშდარი ცოლები არ დაეხოცათ. Რატო არ უნდა დაეხოცათ? აი, რაღაც არ მოსწონს რა, ვერასრულებს თავისი ცოლში, რაღაც არ მოსწონს, რავი, ეჭიდავება ცოლს რა, არ მოსწონს რა, მე არ უშვილები გაუჩინა, იმენ არევასება ქალი ამწარებს ცემს. Არ ღალატოს პატიოსანი ქალია, ყველანაირი შვილების მოსიყვარულე, მაგრამ იმენ არევასება ქალი, რამდენი შემთხვევებია მასეთ. არევასება და უტყაპუნებს თავის ცოლს. Ხო, და ასეთ შემთხვევაში უკვე შეწუხდა საბჭო, ისრაელის საბჭო და მოითხოვა რა მოსეს კანონი. ბოლო-ბოლო ან გაუშვას ეს ქალი თუ არ უნდა, ან კიდევ ხო არ მოეკლევინება და დაწერონ გაყრის კანონი და გაუშვას. ამ გაყრის კანონით უკვე ძალიან ბევრი ცოდები ჩაიდინეს მერე ქალებმაც. Აგე იქ სამარიტერი ქალი იყო, ხო, ხუთი ქმარი ყავს და ეხა ვინც არის შენი ქმარი, ციც არ არის შენი ქმარი. გაყრის კანონი და რაღაცა კანონების ზალით ქალები სხვადასხვა მამაკაცებს მიყვებოდნენ ცოლად. Და ერთ-ერთი მათგანი სახარებისეული სამარიტელი ქალია, რომელსაც იესო ელაპარაკება. Ნუ ისიც არ არის ეს შენი ქმარი, საინტერესო სიტყვებია, ხო, ისიც არ არის შენი ქმარი, ვისთანაც ეხლა ხარ. ბევრი მაგალითების მოყვანა შეგვიძლია, თუნდაც მურში ქალის ჩაქოლვაზე იცოდეთ თუ არა იესო ამ კანონებს. ზოგადად კანონი, მე წინა დავიჩი თუ ახსენე, კანონი არ არის მოცემული იმისათვის, რომ ერთმანეთი დავხოცოთ. Კანონი ღმერთისგან მოდის, რაც ღმერთისგან მოდის, ყველაფერი კარგია და ამბობს პავლე მოციქული, მცნება წმინდაა და კეთილი, სარგო და სასარგებლო ჩემი სულისთვის. იმიტომ რომ რა ყოფილიყო მცნება, ვერ გავიგებდი რა არის ჩემთვის სასურველი და რა არ არის ჩემთვის არასასურველი, ხო? მცნება მასწავლა მე, რომ ჩემში არის რაღაცა ისეთი, რაც არ ემოჩნდება ღვთის რჯულს. Ანუ ჩემში არის გაუკუღმართებული სულილები, რომელიც ეწინააღმდეგება ღმერთის ნებას. ღმერთი მეუბნება ერთს, მე ვაკეთებ სამს. ღმერთი მეუბნება არიყო ლიო მრავალი ცოლი, მე მაინც სხვისი ცოლები მომწოს. თვალებს ვაცეცებ აქა იქა და მშვენიერ ქალებს უთვალთვალებ. აი ამაზე იყო მოსეს ცნებაში მიცემული პირველ ქვაზე ეწერა, არა იმ რუშო კი არ ეწერა, ანუ როგორც გავიგე ეწერა ცოლიო მამაკასთან არ წახვიდე. არინდობო შენი მოყვასის არაფერი. ანუ აქ ქალზე იყო ყურადღება გამოხვილი, იმიტომ რომ ქალისგან არის ცოდვისა თავი და ქალის გამო ვიხოცებიდო ზირაკიც მაგას ამბობს. ქალი თუ არ არის საფუძველი მაგად ცოდვის, ისე მამაკაცი აბა მამაკასთან ხო არ წავა რა, რაღაცა უნდა იყოს საცდური ქალის მხრიდან, რომელსაც უკვე მერე ორ ადამიანს წაჭუებს და მოაკლოვინებს ერთმანეთს. ანუ მაინც საცდური ქალისგან მოდის ხა, ხვდებით ქალსა აქ დიდ ყველაზე დიდი პასუხისგებლობა დაკისრებული, თან ოჯახის დედა, შვილების დედა და უფრო მეტი მოვალეობა აკისრია ქმისა და ოჯახის წინაშე, არა მარტო ქმისა და ოჯახის წინაშე, არამედ უფლის წინაშეც. ყველაზე დიდი პასუხისმგებელი არის. ხო, და მე ესეთი კითხვა დავსვი ეკლესიაში, რომ ცოლი, რომელიც ერთგულია ქმრის და ქმარი, ამწარებს უსამართლოდ ექცევა, ღალატობს. ვალდებული არის თუ არა ეს ცოლი იყოს ასეთი გარეწარი ქმის ერთგული, თქო. ანუ ეკლესიას რა პასუხები აქვს ამაზე? ამაზე პასუხები მხოლოდ ერთი არის, რომ აი გაყრა არ შეიძლება და იესომ ეს გაყრა აკრძალა და თქვა, რომ გასაგებია, რომ ვინც თავიდან შეაუღლა ღმერთმა ერთი ხოცი იყოს და გაყრა ღმერთს, გასაგებია, რომ მრავალცოლიანობაც ღმერთს უდა. ესეთი ქალი თუ მეორედ გათხოვდება, ითვლება თუ არა ეს მრავალცოლიანობად ქმრის მხრი და კაცის მხრიდან მეორე ცოლი, ანუ მეორე რო ერქვას, მეორე რო მოიყვანოს. აი ესეთი საკითხებზე პასუხები არც ჯულის კანონში არ არის, არც რეალობაშიც არ არის რა. იმიტომ რომ მარტო არის აგრესია, დუბინკების ყმა თავში, რაღაც სისხლისღვრები და რაღაც გაუთავებელი ომი. რა თმინდა ესეთი ქალი, რომელიც სხვასთან უნდა და სხვისკენ მიუწევს გული, ხო, დაფიქრეთ ელემენტარულია, აბა მეუღლეებო. ქალი, რომელსაც კბილებით შენარჩუნებული ოჯახის დედა ვატირი რა, ქალი, რომელსაც
ხათრის გამოა შენთან და რაღაც სიძულების გამორჩება შენ. რა თქმა უნდა ესეთი ქალი. ქალი უნდა იყოს თავის ნებით, რომ უშენოდ ვერ ძლებდეს, გამიგე, უშენოდ ყოფნა უჭირდეს და არა ის რომ შენთან გზნობდეს თავს კარგად, არა. უშენოდ რო იყოს ცუდად, ესეთი ქალი ითვლება ცოლად და არა ის რომ შენთან არის კარგად არის ბენი ანახე რამხელა ავტორიტეტი აქვს, რამხელა ფული აქვს. და ზოგი ბერსუ თქვია კიდევა ცოლებსაც რომ ქონებისთვისო ქალებიო ქონებთან იმიტომ მოართო კაცებთანო რომ ბევრი ფული გაქვთ ან რაღაცა სახელი გაქვთ. ელემენტარულია რა რაღაცა არ დაკარგო ეს ყველაფერი და გახდე იობივით ყველაფერი ყველა დამცირებული, ეგრევე იობის ცოლი გახდება. მიატოვებს რა, დაგმე ღმერთიო და ჩამოშორდიო, მე აღარ მაქვს შენი ატანაო და მინახავს ესეთი ქალები, რომლებიც ქმრები განსაცდელში მიუტოვებიათ. უფრო სწორედ ცოლები, რომლებიც ქმრები განსაცდელში მიუტოვებიათ. ესეთი ქალებიც არსებობენ. ხო, ეხლა გელაჩიტაძეს რა მივწერე. კარგი ბატონო, მეც მასე ვიცოდი და ეს ჩემს სტატიაშიც დავწერი, რომ იესომ უფრო კაცრია, ის უფრო კაცრია მოსეს ჯულთან შედარებით. ვინაიდან ის რომ თქვა, ვინც გულით მიშეხედა უკვე იმრუშა მან თავის გულში. დამთავრდა იქ აღარ არის დაწვა, არ დაწვა. ფოტოთიცაც და საუბრითაც უკვე იმ ფოტო რომ გამოგიგზავნა, ესაუბრება ნიტიმურ საკითხებზე საუბრო, უკვესო, უკვე იმრუშა შენს გულში. ან აქტი, ინტიმური აქტი დამყარდა შენს და იმის ცოლშობის. აღარ არის ჩემი დაიკო და ის ვიღაცაი ონოფრე და რაღაცა ტორულა რა. ქალი რომელსაც ადამიანს ეძახი მეგობარს ჩემი დაიკოს და ამათობაში სხვანაირი ფიქრები გაგულში და ოცნებობ მასზე და ტრფიალებით იღურები მის წინაშე გზირაქის წიგში წერია რომ ესეც მრუშობა, ანუ საუბარიც კი მრუშობაა. გათხოვილ ქალთან არა მარტო ფიზიკური კონტაქტი, არამედ მასთან მეგობრობას და გვერდზე დაჯდომა და ღვინის დალევაც მასთან ერთად კი ცოდვა ეს რა. იმდენად კაცრი იყო ჯული ცოლქმურ საკითხებში, რომ ყველგან უთვალთვალებდა ამის ცოლმა ვისთან გაიარა, იმასთან რატომ მეგობრობს. სხვა დონე იყო და სხვა გაგება იყო მეორე ეს ჯულში, ხო მოსეს ძველ აღთქმაში საერთოდ ეგრე იყო რა. არა, მე კი ამის კი არ ვადასტურებ და ვამტკიცებ კაცო. თქვენ ხო გიდეთ ეს წიგნი ჯერათ ამ წიგნის, ხო? ხო არის რაღაცა კანონმდებლობის წიგნი, რაღაცა კანონები არის და იცახით რომ აი იესომ ძული არ გააუქმა და პირიქით დაიცვა და გაამკაცრა. ხო და მეც იქიდან გელაპარაკები. ასრულებს თუ არა დღეს ეკლესია ამ წესებს? მე პასუხები მჭირდება ღმერთისგან და ადამიანებისგან არც ვითხოვ, იმიტომ რომ ადამიანები რა ვისაც რა გაუხარდება ზოგს მესამე და მეოთხე წოლი ყავს ხვისები თან ისიც შვილიანები კი რა, რა ვისი ის ვისი მასში ვერ გაიგი. მე უბრალოდ სამართლებრივი დონეზე ვითხოვ პასუხებს რა. იმიტომ რომ ბევრი კვლელობები ხდება და ამაზე პასუხი არც მოსამართლეებზე, არც თვითონ სასამართლოს არ აქვს. ვისაც რა გაუხარდება იმას წვეთავს და ვისაც აი ვინც ძლიერია ის იმორჩილებს. ეგრე არ ხდება მეგობრებო რა. ვინ ვის აერთებს ღმერთი და ვის აშორებს, ანუ რაღაცო აშორებს თუ აერთებს, ხო ხდება უკვე კითხვა, ხო თუ ბოროტებაც მის შექმნია და გაყრაც ზურს ამოდროულად თან ეთანხმება გაყრაც მოსესო, მოსე და აუში თოლია, ბაშინ ხო არ დახოთ. ეგ სადაურწესია ხა. შენ ხო არ დახოცაცოც გაუში. თუ გაყრაკ ძულს რაღაცა უშვებ. ანუ არ ერევა ადამიანის პიროვნულ არჩევანში, შენ გეო ყველანაირ თავისუფლებას გაძლევს, ადამიანდევას ავით, რაც გინდა ის გააკეთეთ, თუ გააკეთეთ დედაკეტირება და მე პასუხისგებელი მე აღარა ვარ თქვენს ქცევებზე. და სანამ მოხდება ის გაყრა, იქამდე რატო არ ერევა? ან ერევა და ადამიანები არ ღებულობენ ამას? თუ დაივიწყეს უფლისჯული, აუ თუ ჩოქმე ჩხუბში უბრალოდ ხალს დაავიწყდება, რომ ღმერთი არსებობს და მოკითხავს. და ესე მარტივად ღალატობს, ხმარს რომ აღარ უფიქდება შედეგებს რა მოყვება? არ არის მეგობრებო, ეკლესია ძალიან მწირია ინფორმაცია რა, აი არ აქვს ამაზე პასუხები და რეალურად ვერც ეხმარება ეკლესია. მიტოვებული ოჯახები ამდენი გაუბედურებული ქმარი არის ცოლისგან, ხო, და ზოგი ციხეში ზის უმიზეზოდ რა, აი უბრალოდ გამოიყვანა კაცი მწყობიდან აფექტურ მდგომარეობაში, რაღაცა ხელი აწია და გამოვლენ ვიღაცა კეკელიები და აუ კაცმა რო ქალზე ქალმა ქალზე ხელი აწიოს, ის რა კაცი არისო. ანალოგიურად თვითონ დაემართოს ეთქობა ცოლი აზის თავზე თორემ ასეთი კაცი მაგას არ იტყოდა. რომ არ გაბრაზდე და ცოლს ყველაფერი დაუთმო და აი აპატიე და მასაკენი რა. ჯერ ქალსაც უნდა კონდეს იმდენი ძდილობა და იმდენი შეგნება, რომ ქმარი არ გაანერვიულოს და მწყობიდან არ გამოიყვანოს, როგორც პავლე ამბობს, ხო? ქმრებოი, ცოლებო, გიყვარდეთო ქმრებიო, როგორც საკუთარი სხეულიო. და ქმრებო, პატივი ეცითო და მოუფთხილი, როგორც უმყიფეს ჭურჭლებსო. აი ეს სად არის ეკლესიაში? კარგი, რა თუ ძმახარ, რომელ ცოლქმრობაში არის ან რომელ იმაში არის, შეიძლება მე ვერ ვნახე და მართა არსებობენ იდეალური წყვილები და შეიძლება არ ჩანან და რაღაცა, მაგრამ რეალურად ეს პრობლემებზე, ამ პრობლემებზე ეკლესია არაფერს არ ლაპარაკობს. მეორე ქორწინებას უშავს, მეორე ქორწინება ლატკა არ არის, რომ რაღაცა გამსკდარი პაკრეშკის რაღაცა იმ კამერას დაადო და მე გაივლის და კიდე გასკდეს. მეორე ქორწინება მეორე არის რა. ეგრე არ ახდება. პირველს ვერავინ ვერ ჩაანაცვლებს მეორეთ და მესამეთ. ხო, ნახე რა ხდება კიდე. მეორე ჯული 17-ში წერია, არის ყოლიო მრავალი ცოლი.
გამთხილება, ესე იგი ამასობაში იაკობს თუ დავაკვირდებით ისააკის შვილს, იაკობს ყავს ორი და ცოლად და იმ დების ხარჯებიც, რომლისგანაც 12 შთამომავლობა გაუჩნდება, ხო? რაქელისგან იოსები და ბენიამენი ყავს და ლეასგან ყავს, რა ვიცი, იზაქარი, გადი, აშერი, ნეფთალემი, რუბენი, რა ათი ტომი, ხო? ორი ცოლიანობა, ანუ აღმოსავლეთში ორცოლიანობა არის დაშვებული. ძველ აღმოსავლურ ტრადიციაში. ამ დები მოყავდა ცოლად, ეგეთი რაღაცაც იყო, დაშვებული იყო. ორი აბრაამსაც მეორე ცოლი ყავდა. აღმოსავლურ ტრადიციის მიხედვით, თუ პირველი ცოლი თანახმა იყო, კი ბატონო. ეს არ ითვლებოდა მრავალცოლიანობაში, პოლიგამიაში. და ამიტომ ეს იქ დებზეა საუბარი, ხო, დები ყავდა ცოლად, ხა წარმოიდგინე იაკობს. და იმისი იმათი ხარჯებიც კი. გამოდის ისევ პოლიგამიაში იყო იაკობი, მაგრამ ღმერთი არ ასწხურს იმას, რომ არა, მრავალი ცოლი რატო ყავს. მაინც და მაინც დავით დაეტაკა. ხო, დავითის დასჯის მიზეზი კიდე ეგ იყო, ხო? მრავალი ცოლი რატო იყო ლიო და ხარახაჩინეს დაფარულში გააკეთეო. და შენო მოაკვლევინე ხეთელი ურია ცოლი, ისევ ქმარი და იმისი ცოლი ცოლად მოიყვანე. მოეწონა რა, ეხლა მოდი ვაღიაროთ კაცები ვარ და ყველას მოგწონს ლამაზი ქალი, ეხლა სულ არ გვაინტერესებს იმისი ქმარი ვინ არის. ხო და დავითაც გახედა, ეხლა მოეწონა აბიშაგია თუ ვიღაცა, აი ლამაზი ქალია რაღაცა ის. ქმარი ყავდა რაღაცა ხეთელი, სხვა ტომელი და შეეცოდა, ხო, ეხლა აბრა დავითაც რომ ასჭირც ეხლა ამ ქალს ამისი საქმო და ამ დებს ესეთი ქმარი ცოლი რატომ ყავდეს ანგელოზივი ცოლი და მოისურვა. სხვისი ერქვა, ხო, მაინც სხვისი ერქვა და სხვისი მოისურვა. ხა მოუნდებათ რა. ადგა და მოაკვლევინა ის კაცი და მოიყვანა ცოლად და ღმერთმა ეს დაფარულში გაკეთებული ცხადად გამოუგზავნა და დასაჯა ამ ყველაფრის გამო. წარმოიგინე, პირველი შვილი მოუკლა და სოლომონი იყო მეორე შვილი მაგ ურია ხეთელის ცოლისგან. ყავდა და საინტერესოა რატომ აი და მაინც სოლომონი. ხო შეეძლო დავითის პირველი ცოლისგან აიყვანა ერთი ბავშვი და ის იმაზე ეთქვა რომ აი კურთხეული და წმინდა. მაინც და მაინც რატო არის მრუშობისგან და რაღაც სადაც კვლელობა და მრუშობა. იქ რატო ირჩევს ღმერთი მაინც და მაინც სოლომონს? რა ნახა სოლომონში ღმერთმა ისეთი რომ ყველა დავითის შვილზე მეტად შეიყვარა, აბესალომზე მეტად შეიყვარა? და დააკვირდით კიდევ ერთ ვარიანტს რომ აბესალომი მამის სულთანი იყო ერთ-ერთ ქალთან, დედინაცვალთან. და მამამისი გააგდო იერუსალიმის ტაძარში და დაუჯანყდა. დინას გამო ხო იქ დაზმასთან ინტიმური კავშირი დამყარდა და მე გერმა და ამ თუ რაღაც შეიძლება ერთმანეთი და მაგაზე კაროჩე ეს ყველაფერი ახან დავითმა გადავიდა უფლის სიტყვას და მრავალცოლიან დაუშვა ოჯახურ წრეში სამეფო ოჯახში მოხდა შინა არეულობა საშინელი რაღაცები ესე იგი შვილი მამის სულთანს აწევს და ძმასთან აწევს და ეგეთი აღრეულობა მოხდა სისხლის ეს დავითის ცოლები გაბოზდნენ თავის მაკაცებთან დაწვენ დავითი გააგდეს სახლიდან და ეს ამდენი წელი დევნი და აბესალომი დავითს და 21-ებს ამომთავრდები მაგდროს დაწერა უდაბნოში როდესაც აბესალომი დევნიდა დავითს. გავაგრძელოთ. მეც ვფიქრობ რომ მრავალი ცოლის მოყვანა მით უმეტეს კმირიანი ქალისგან გამარგაშორებული ან შვილიანი ქალის ცოლად მოყვანა მრუშობის ტოლფასია. თუმცა არსებობს მეორე მხარე, რადგანაც ყველა ქმედებას აქვს მეორე სიმართლეც. ქმარი რომელიც შვილებზე არ ზრუნავს და ცოლს ღალატობს, ვალდებულია თუ არა ცოლი იყოს ასეთი ქმნის ერთგული. ამაზე პასუხი ვერსად ვერ ნახე, მადლობა კომენტარისათვის. ქმარგაშორებულ ქალს თუ მეორედ ათხოვებენ არის თუ არა ეს ცოდვა. ხო. ქმარგაშორებული ქალის მეორედ გათხოვება არ ვიცი რატო არის ნებადართული და ეკლესია მას რატო უშვებს, მაგრამ ჩემი აზრით, პირადი აზრით მე წინა ლაივშიც ვახსენე რომ მე არ ვფიქრობ რომ ესეთ ქალს შეყვარული შეუძლია. არ ვიცი პირველ ქმართან რა ჩეპეები მოვიდა და რა მოხდა. მე არავარ არავის იმსაჯული და არავის უფლებაც არ მაქვს ჩავერიო ოჯახის წევრობაში. თუმცა არის ესეთი ვარიანტები რომ გიწევს, გინდა თუ არ გიწევს, თუ ქალი გიყვარს ერევ. იმ ქრი ქალის სიყვარულის გამო როგორც დავითი ჩაერია. მაგრამ შედეგებსაც საკუთარ თავზე უნდა დაიტეხო და პასუხისგებლობა საკუთარ თავზე უნდა აიღო. თუ ქას უყარხარ, თუ არ უყარხარ კიდე რიგითი არის, მაშინ გამლელი ხარ, მისთვის ერთ-ერთი ერთადერთი კერა ხარ, მისთვის ერთ-ერთი მადგანი ხარ, რომლებსაც ქმრათვლის სამარიტელი ქალის მსგავსად, ხო? ამიტომ სამარიტელი ქალები დღეს ასე ვთქვათ, სამწუხაროდ ბევრი არიან და ზოგი სავალალოდ ამთავრებს თავის ცოცხლეს და ზოგადად რატო არ ჩაქოლა მრუში ქალი ესო?
მაგაზე პასუხი არავის არ აქვს. იმიტომ კი არ ჩაკოდა რომ მოსეს ჯული არ შეასრულა. ჯერ ერთი მოსეს ჯულში არავინ არ იყო წმინდა რომ მუშკალებს ხოცავდნენ. ყოველას გულისხმები ჰქონდათ და გულში ყოველას ხვისი ცოლი უნდოდა. ეს დანიელის წიგნში ჩანს რომ ქალწული ქალი შეაცდინეს ვითომ აბანოში შეიყვანა ვიღაცაო და იქ დახტნენ არა და წილი დასცამეს ამღვდლებმა რომ თვითონ შემოგვიყვანაო ხა და მერე იუარაო. ვითომ აბანოში შეგვიყვანაო, ანუ თვითონ შეყავდაო, შეყავდაო. რაც არ უნდა ეგრე ყოფილიყო, ხო? წილი დასცამეს და ის ქალი უნდა ჩაიქოლა, თქვი დანიელის წიგში წერია. და დანიელი რომ გამოიკვლოს იქა მიხვდება რომ იტყვებოდნენ მღვდლები. შენ თვითონ რატო დათანხმდი ქალს? რატო შეხვედი, რატო შეხები მაბანოში? კაი, გასაგებია რომ თვითონ შეეშალა და სიძვისგან გიბიძგა. შენ ხო მღვდელი ხარ? შენ რატო მიტუნ ტურდი იქა და რატო იმასაკენ დაიკერე, ასე ვთქვათ, ხო? ბევრი ბოროტება არსებობს, მეგობრებო, და ამ ბოროტებაზე პასუხისგებელი არავინ არ არის. ყველას ფეხებზე კიდია მართალი კაცი და ისაიაც მაგას ამბობს, რომ ცოდვირიანობისო, აუგულობითო და ბოროტეულები რო ხარობენო, ბოროტის მიზეზით ჩაგრება მართალიო და არავინ არისო, ვინც გულთან მიიტანოსო მართალი კაცის ბედიო. იღუპება მართალი კაციო და არავინ არისო გულთან ახლოს მიმტანიო ამისიო. დღესაც იგივე ხდება. არაფერი ახალი არ ხდება რა. აი, იჩაგრება მაგალითად მართმოწმუნე ქალი შვილების მოყვარული და სხვათაშორის დაკვირებული ვარ კაცებშიც რა, რომ რაც უფრო ქალი ერთგულია ოჯახის და შვილების მოყვარული და ქმის ერთგული არის, ქმარს უფრო მეტად ეზიზღება. ყოველთვის მიკვირდა ხოლმე, რატო აი შენიოთ ანგელოზი ცოლი ყავს და მაინც სხვებისკენ და ბრუშებისკენ და გაყვნილებისკენ მიდის კაცი და ისაინტერესებს სხვისი და სხვისისკენ, სხვისკენ ისრაფის მისი გული. და აი ესო ამოს ესეთ რაღაცაო, ყოველგვარი მრუშობა კასის კლანი პაროვანი გამოდის ადამიანის გულიდან. წარმოიდგინე, გულსაც კი არ უნდა ენდო. არა მარტო შენს ფიქრებს და აზროვნებას. მე რამდენჯერაც ვენდე ჩემს გულს და ჩემს აზროვნებას, რომ აი ეს ქალი ჩემთვის ბედნიერების მომტანი და გენით ვარ, ეს უნდა მიყვარდეს და ეს ჩემი არჩევანია, ყოველთვის მოვტყუდი ჩემსავე არჩევანში. ამიტომ ქალი თუ გიღალატეთ, მეგობრებო, ეს თქვენი ბრალი არ არის. თქვენ ხო გულწრფელად გჯეროთ იმის, ვინც აიჩიეთ და გეგონათ, რომ ეს ადამიანი არის წმინდა და სუფთა და უმციკლო. მაგრამ არ აღმოჩნდა ესეთი, რა ქნათ ახლა, მრუშ ქალს შენ ვერ გამოასწრებ და მრუშ ქალის შეყვარება კიდე ერთი სრულდებათ კარგათაც ისიც, ხო, სამსონის მაგალითი. მრუშ ქალიო შეიყვარა დალაილა, რა გაუკეთა დალაილა. თემი შეაჭრა და მოაკლევინა ფაქტიურად სასიკვდილოდ გაიმეტა. ამიტომ ეს დალაილასნაირი ხალხი თვითონ ქრისტიანებშიც არიან. და შენიღბულები თვითონ ქრის მოსიყვარულები და ამოდეულად ქმარსეულებიან, აგერ ამდენ ბიჭებს მოწონონ და შევინ ჩემი ფეხები ხარ და დამაფასე ამიტომ. თუ გინდა ჩემი თავი მომიპოვე ეგეც ამბე ხოლმე და ბევრს უთქვი კიდევაც რა. აა, ესე იგი შენ ცოლი გინდა, მადლობა მოიხადე რომ ჩემით ახალ კაცი და ჩემით გაფასებენ რაღაც წამოუყვედლებიათ ხოლმე. ქალები კაცებთან იმიტომ მოართო ბევრი ფული გაქვთო და ამას ლაპარაკობენ ხალხო, ქალები, სხვათაშორის ცოლები რა და მე ნეჟრები რაზე მეშლება, მე კაცს არანაირად არ ვადანაშაულე. აი რაღაცა რო გავიგო მრუშობის რაღაცა. კაცს არ მოთხო პასუხს, მივალინ ქალს მოთხო პასუხს. ქალი რო არ იყოს მეგობრებო, საცდური კაცი არ შეცდებოდა. ადამი შეაცდინა ევამ ბოლო-ბოლო და ჩვენ ვინა ვართ ადამიანზე მეტი ვართ რომ არ შეცდეთ? ამიტომ ძნელია, ეს ამბობს ვაი მას ვისგანაც მოვა საცდური. ანუ აქ ქალზე ამახვილებს ყურადებას ხო? ქალისგან აიღო სხეული და ქალისგან გაბინძურებული და დაბინძურებული ეკლესია, რომელიც მეძავობდა, ის გამოასწორა თავისივე სხეულით, ორისგან ერთი შეიქმნა და ყველაზე მაღლა, ზეცაზე მაღლა იყვნენ ანგელოზებს მაღლა ჩვენი სხეული მარიამისაგან ნაშობი. ეს უდიდესი სასწაული გააკეთა კაცის ძემ, რომელიც ეცინა ჩამოვიდა. მამა კი არ ჩამოვიდა, კაცი თვითონ უზენა ეს. ძე გამოაგზავნა მამამ და ეს იყო კაცის ძე, რომელმაც შეიმოსა მარიამისაგან ის ჩვენი აყრულებული დაზიანებული ბუნება და ამაღლა ზეცაში და გახადა ანგელოზებს მაღალი. სასწაული რაღაცა მოხდა. ამიტომ არის ღვთისმშობლის ლოცვაში, როდესაც ვკითხულობ მაცხოვარი გვიშესრულდა ჩვენთან. მაცხოვარი, ანუ ის კაცის ძე, მაცხოვარება უზენაესისა, რომელიც მოვიდა სხეულში. აი ის გაწოწყდა ჩვენს სულებში, ანუ სიტყვის მეშვეობით. ამ სიტყვასთან ვინც ერწმება, ის ხდება მასთან ერთად ერთი, როგორც პავლე ამბობს, ერთი სულიაო, ღმერთთან შეერთებულიო, იმ სულთან ერთი სული ხდება მასთან ერთად. ასევე ვინც მეძავთან დაწობაო, ერთი სხეული ხდებაო. თუ ერთი სხეული ხდება მეძავთან ამწოლი, ასევე ერთი სხეული და ერთი სული ხდება მასთან, ვინც უფლის სულს ეკვრის და უფლის სხეულს ეკვრის, ხო? აი ეს ომეს გაერთიანება მოგვიტანა ჩვენ. სულიად უსასყიდლო და უმსახურებლად ნაჩუქარია ეს მადლი და თუ არ იცნობ იესოს ვინ არის, როგორ მიიღე მისგან საჩუქარს? თუ არ იცნობ მას, უნდა იცნობდე იესოს, რომ მიიღო მისგან საჩუქარი, რადგან მადლი და ჭეშმარიტება იესო ქრისტეს მიერ იქნა, ხოლო ჯული კი მოსესაგან იქნა, რომელსაც არ შეეძლო გადარჩენა და კეთილგანწყობა მოეტანებინა ჩვენთვის. ამიტომ გაუქმნა ჯულის ღვთლობა, ტაძრის ღვთლობა და გადმოვიდა ეს ნებისმიერ ადამიანზე ღვთლობა.
ვინც უფლის სურშია და იესოს სიყვარული და დის ის უკვე უფლის მღვდლად ითვლება. როგორც წერია პეტრეს წერილებში, თქვენ ახალ სამეფო სამღვდელოების წევრები, წმინდა სამღვდელოება, წმინდა ქვეები, აშენდი წმინდა ქვება წმინდა სახლად, რომელიც კეთილად უჩანს და სათნო უჩანს უფალს. იესო მააშენა ხელთუქმელი ტაძარი, ჩვენივე სხეულები, ჩვენივე ერთობი, ჩვენ ვართ ერთ-ერთი წმინდა ქვა, ვინც ვაშენებთ ქრისტეს სხეულს, ანუ ეკლესიას. ეკლესია არის კრება, ხო, კრებული. ასევე ეკლესია არის ადამიანთა ერთობა, რომელიც მიმოფანტულია დედამიწაზე. ღმერთს აქვს თავისი ეკლესია დედამიწაზე და მხოლოდ ის იცნობს, ვინ არის მისი. ეს რელიგიური ოფიციალური რელიგიები, მეგობრო, ვინც სახელმწიფოსთან მეძავობს, ესენი არ არიან იესო ქრისტესნი, ესენი არიან მეძავები, ბაბილონი არის, ბაბილონის რელიგია თავისი სიმბოლოებით, თავისი რიტუალებით, თავისი გარეგნული ღვთისმსახურებით. იმიტომ რომ გარეგნულმა არ უნდა მოხიბლოთ, ყველანაირად ღვთისმსახურება იესომ დაიყვანა შინაგანში. გარეგნულად არა, შინაგანად დაიგრიჯეთ, გულები დაიგრიჯეთ და არა სამოსიო, იერემიაში ამბობს, ხო ეს თავიდანვე გაფრთხილებული იყო, ძველ აღთქმაშივე ჩანდა, რომ ტაძრის მსახურება ღმერთს არ აინტერესებდა, დავიღალეთ თქვენი ვერძებით და ვაცების შეწირვითო, დილასაღამო ცხრებს აკლავთო, ღრეობთო, ღვინოს ასვავთო, მრუშობთო და იძახითო, აჰა, უფლის ტაძარიო და გადავრჩითო, თქვენო ჩემი სახლი ავაზაკების ბუნაგი ხო არ გონიათო, გავაცამტეროთ ქვის გროვასავით ვაქცევ იერუსალიმსო. ღმერთი ყველა ცოდვაზე რეაგირებას ახდენს, ანუ ის ცოცხალია და პასუხებს ითხოვს. ესე არის, რა ვიცი, ცოცხალია და ახდენს, რაც არ უნდა არ იწმნო, იწმნო. შენ რაც არ უნდა თქვა, რომ არ არსებობს, ის მაინც არსებობს და ვერანაირად ვერ ვარყოფს თავს იმის გამო, რომ შენ არ გჯერა, რომ არსებობს. რახან შენ არ გჯერა იმას არანაშნებს, რომ არ არსებობს. რახან ჩვენი თვალი ვერ ხედავს, უხილავს, ეს იმას არანაშნებს, რომ უხილავი ძალები არ არსებობენ. როგორც ქარს ვერ ხედავ და მოძრაობს, ის ეგრე არის, უხილავი ძალა ეგრეა. ლუციფერი და მისი არქონტები, დამცავი ბოროტი ძალები, ხო, რომელსაც იესო საუბრობს ქვეყნის მთავრებაზე. ვინ არიან? ჰაერის ძალთა მთავრები არიან, რომლებიც ცის ქვეშეთში არიან და ადამიანებს ახდებენ მანიპულაციას და გავლენებს, ხო? როგორ და რანაირად ისინი სინათლის ანგელოზებად შეუძლიათ გარდაისახლნენ და თავი ქრისტეებად მოგაჩვენონ, რომელიც ძალიან ბევრი მოწმე როა მართლმადიდებელი და ისინი, რომ გამოდიან, ოჰო, ჩვენ იცი რელიგიურები ვარ და აი ყოველ კვირაში ორჯერ მარხულობ და იტაძარში დავდივართ. ასეთი იყო ის ფარისეველიც. მაგრამ ღმერთმა მეზორე გაამართლა. ანუ აქედან დაგვანახა ღმერთმა, რომ ადამიანების გულს უყურებს. დავითი იყო ხო ცუდი კაცი იყო თუ ასეთი იყო თუ ისეთი იყო. რაღაცა ჰქონდა, იპოვა გული გულში მოსაწონი დავითი და შეიყვარა. რა ბედნიერია კაცი, რომელსაც ღმერთი შეიყვარებს და ყველა ცოდვას აპატიებს. დავითი ამბობს, ხო, ნეტარას კაციო, რომელიც ღმერთმა ვარჩეო თვალად ცოდვაო და მრავალი ცოდვა დაუფარავ. აი, გარის ღმერთ შეუძლია შენი ცოდები გადაახურდაოს. ღმერთია მომკითხავი. ადამიანი როდესაც იღებს საჯურის როლს და ღმერთს კი არ ეკითხება გადაწყვეტილებას, არამედ თავის ნაბიჯი დგას, ეს უკვე მისი პრობლემა არის. აქ უკვე მე არაფერს შუაში არა ვარ. იმიტომ რომ მე ხო უზენაესნაში ვაღიალე ჩემი დანაშაულებოს დავითმა და ჩემი ცოდვები მის წინაშე მარადიულად იქნება, იმიტომ რომ მას ახსოვს მე რაც ჩავიდინე. ყველა ქმნილება დაცემას ექვემდებარება და ყველა ქმნილება ვარდება განსასწრებში. არის მდგომარეობა, როცა ადამიანს ნუგეში სცემა ჭირდება და ამ მომენტალურად ისეთ ნაბიჯებს დგას, რომ მე თვითონაც ნანობს დაურკვევლად. მაგრამ ეს არ უნდა გახდეს დაჟდის საბაბი, ხო ამბობს კიდევაც იაკობზე მიმართავს ღმერთი, რომ კიო შეცოდეო მრავალი ურჯულეობა ჩაიდინე ჩემს თვალწინო, დაგჯიო, დასჯი, დაგჯიო, მაგრამ სიკვდილს არ მიქცემო და სამურებში ამბობს, ხო, დაჯი დამჭადა, დამსაჯა უფალმა, მაგრამ სიკვდილს არ მიმცავ. ღმერთს ვინც უყვარს, მეგობრებო, იმას არ მოკლავს, იმიტომ რომ ღმერთი იცნობს ჩვენს გულებს, იცის, რომ გარეწრები ვართ, მატლები ვართ, არაკაცები, კაცუნები ვართ მის წინაშე და ისის ჩვენი სისუსტეები. თვითონ იესო, როდესაც სიკაცისა ჩამოდიოდა სოდომ გომორის დასჯაში, შეხედა მონაწილეობას და აბრაამსაც ელაპარაკებოდა, როდესაც შეხვდა იქ სამი ანგელოზისთან, ერთ-ერთი იესო იყო. იქ ესაუბრება კაცისძე, იცოდა მან ადამიანში რაც იყო, რატო უყვარდა აბრაამი, რატო დაელაპარაკა, ნუ თუ ჩემ სახურს აბრაამს დაუმალო, როდესაც მე ვამბობ ხოლმე, რომ ნუ თუ არ იცოდა რას ლაპარაკობს ღმერთი, რომ ჩავადა ნახავ, ამას მამა არ ლაპარაკობს. ამას ლაპარაკობს ძე კაცისა. ყოველთვის მოქმედებს ძველ აღთქმაში ძე კაცისა. ძე კაცისა ჩამოდის დანიელის დროს გახურებულ ხუმელში და არჩენს სამყმას იმ დანიელის დროსაც. ეგ იყო ძე კაცისა. ანგელოზის ფორმით მოდიოდა, ანგელოზ მეტატრონის ფორმით. ანუ ეს გარდასახვა ხდებოდა კაცის ძის მიწაზე ფორმით ადამიანის ხეობით. ენოქი აღწერს მას, ძეცაში ყოფს, როგორც ადამიანის მსგავს. ადამიანის ფორმა ქონდა ერთ-ერთ წმინდა ანგელოზს გავდა, ვის ჩამოდიოდა დედამიწაზე და პარაკებოდა ჩვენს მამებს მესოპოტამიაში. აბრაამმა კაცის ძე იხილა ანგელოზის სახით და ის ორი ანგელოზი, რომელიც ლოტთან წავიდნენ, ისინი იყვნენ ჩაოლებრივი ანგელოზები, დამჭერი ანგელოზები.
Tamci angelozebși, ietra gilochimotu, ragața sa helebie mohse nebule, rusul Smirnovis targmașe e nocisticși, tamci la angeloși, ragața sa helebie, tam auzi, dar romelic nume se saugs, mrishanebis quertri, el lua sauit quertri, da is angelos, hola pers absolut. Romelic cari cea de bulu, merti sa heli, jahve. Tam sa heli cea modern angelozeb de damica zida, șursi ziabenda, de rata dați cu nuzena este srisua. Tuton uzena este arasul de sarcamodis. Dedamica zi, imtoro isu chamovdis, dedamica zi, qolaperi daiperpleba da sruli kaosi ikneba, ai daireva kavrob. Radgan senoks tikshi mokhsnebulia, kho aha modis iso. Gamuao sionis tazeo da misinashi om tebi rogos taplis pichivit ese dadnebian, ra. Mkhila zalaupleba ak mamas ro qolaperi perpleba. Danje angelozebits wer ujileben da teps iparaven kho kerubimebi. Imkhila ti prtsqinobs da zeze 7 gen metad brdghinavi nateli da ilva mamis forma. Și așa, ce uțnobeli arsie, da, mi uțnobeli nateșizis. Cați zi, ce am odis, da, am bob schoic, mose Abraham se unem, ce am odis, metun și uitro, prahteba, sunt un ce am odis, Abraham tan basobs, a interesips Abraham, da, nahuli si martlero, erti martali hovna nahos, cați zi, am rom, vigața martkos, roa ira tu da sa gerana im rishania. Rishaneru arari da, castmo qualiari, este kidan a chance rom, cați zi, echitreba, angeluzi, metatroni. Abrahams varasa pireps Sodom Gomoris dascheas da Abrahami lotsulobs Sodomelebistvis Abrahami lotsulobs Sodomelebistvis ara imitoro zalyan utsu mosonda ek Sodomuri tsodva da Mose meri ragatsa upro metat katsrie da Abrahami Mosezi humanuri aris ara ak aris nakhe imdenati tsudi mdgomareoba iqo Sodom Gomorshi ro მარტო მრუშობა კი არ იყო და მამათმავლობა გავრცელებული არამედ ვინც დაიბადებოდა უკვე და 12 წელს გადასდებოდა იმ ბიჭებს უკვე აუპატიურებდნენ ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა ანუ არც ეს არტოებდნენ იქ ყოფ ადამიანთაგან ბავშვს ვინცაც კაცისა არ ქონდა გასინჯული ყველას ხმარობდნენ და ის ანგელოზებიც რომ მივიდნენ ადამიანების ფორმით ეუნებია ლოც გამოიყვანე ეს კაცები სტუმრებად რო ყავს უნდა შევიცნოთ ხო ანუ არ ის არტოებდნენ Dacă lotsets gaițies da lotmak havis kalishulebis shestavaze da uari tkves im kalebits. Kalebi agar ainteresdeboda. Tsai aia ra ramkhela danashauli ari mamatmavloba. Anu khvtebi rats ar unda tavze khes gadavosmen da ar dasajoda ui esetebi ari da amatqopebi ari da ragatsa khmei Abrahami lotsulobde da humanurebi viqot kho. Boroteba boroteba aris kho. Rjuli magito klavda mamatmavlebs ro michoda am mamatmavlobis shendgomi ganvitareba, shendgomi boroteba. Rogor qtsnian isini ketilis unda chovlebs pavlets khamus kho. Უკვე თური ურთიერთობანი წლიან კეთილზნე ჩოლებს ასე იხრწნება ანუ ბაბილონი რა არის ბაბილონი არის დედათმავლობა მამათმავლობა განყვნილი ხალხის ზნეობის წახდენ ანუ ოჯახების დანგრევა მეორედ გათხოვება მეხუთედ გათხოვება მეშვიდედ გათხოვება სამარიტელების ცოდვა და ყველაფერი ეს რაც უფლის ჯულს და უფლის სიყვარულს ეწინააღმდეგება რაც გულს და სულს დაგვაწერა ყველაფერი არის ბაბილონი ნებისმიერი რელიგია რომელიც უფლის მიერ დადგენილ გაუქმებულ მყუდლობას ისე დააბრუნებს და ისე მოსეს მყუდლობას აღადგენს ტაძარში ესეც ბაბილონია ანუ ბაბილონური მეძავი არის იესოს სიტყვებს არაფერთ არაგდებს იმ კაცის ძის რომელიც ხეული ჩემოვიდა და დაგულაპარაკა ჩვენა ზეციური მამის აიდუმლოებაში და გადმოგწა ის სიტყვები რაც მამასთან მოისმინა და ის დიდება და იმ დიდების თანაზიარები გაქვხადა ხო მასთან ერთად ერთი ვარ ჩვენ ქრისტესთან ერთად ერთი ვარ ჩვენ და მოციქულებსაც ხვალს რომ და ისინიც ერთი იყვნენ განამოციქულები მათი იდენტურები გახდნენ თუ კი ქრისტე და мама იგეთივე ერთი არიან როგორი ჩვენ მართ ერთი აქ მათი იდენტურობა კი არ იგულისხმება არამედ იგულისხმება ის რომ мамаილა არის ანუ მამის ანარეკლი არის იმიტომ мама მასწავლა мама მისცა ძალაუფლება და მამის ნებითად ნებასურულით არის ეცაში რაც არის ის კაცისზე და რა თვითონ არის ის და თვითონ არის ყველაფრის გამგე და ყოველივე შეტავანებული არ არის იესო ყველაფერი ყოველში და თვითონ ის რადგანს მოციქულები წერენ რომ თუ ღმერთს ეწოდება არიან მრავალი ღმერთები და მრავალი უფლებით საში და მიწაზე ჩვენც ერთი мама ღმერთი ყავს და ღმერთს უწოდებენ ებრაელები მამას და რა ძეს და მამასაც ეს ერთად და ძეს როგორც სიტყვას უწოდებენ როგორც უფლის თორას ანუ იმ ჩამოსულ სიტყვას რაც უზენაესისგან მოეცა და იმ მოსესთანაც ჩამოვიდა ის იყო კაცის ძე რომელიც დაუწერა ის ცნებები და ყველაფერი ეს თუ კაცის ძე შეეძლო მოსესთვის ქვის ფიქალებზე თითით ამოეტიფრა ცნებები რატო არ შეეძლო მაგალითად ეს კაცის ძეს ადამიანების სულის და გულზე დაეწერა ხო და ყოველთვის მოქმედებაში მოდის კაცის ძე мама
mamis nebasurulis gadazqotelebit ze mokmenebashi moqavs mamis nebasurul qovtse gai gamotsxadebashits ki ze aris mamis nebis da risqvis damatsxrobeli anu shemsrulebeli is modis ate dasajos tsodvilebi tsodvilebit dasatsovat modis kasanadgurebel da mama aris is vits tavisi dzis korcelis ixtis anu korcelis jami kholod mama mitsis esets ar tselish kho marto mama mitsis kholod mama manitsis Mașin tu ești odinebo da ești da suri, ce mi-a dat să-ți mașina e tot, agar e tot, da ți-ai luat, holod, mama manicis, holod, mașina agar are să-i saci, holod. Mașina ești odinebo da sami, ești mai greu, ori șans, ar suri, ce mi-a manicis. Da ești holod, mama man. Imitorul mama are să-i suinți atgens, colținis drozda jams. Se zic, mama sa, tau izi dro, la droșiți să șops, ce ești, da uțo de smas, tau izi sa cu arăt trebus. Mesias, Christes, o Christe Berzunul zitua, nișinos Mesias, Matshonebis. Da, nahet raseul neba, meore psalmuș, meșute moși. Dresc șobeșe în zehar cemi, utra, pasuașele, bai, hau, mici la paracopdes, de la paracopdes, sacutar, tau, zaras, copilonebis. Mașin, tu, is martu arico, mama, da, stau, stau, se la paracopda, mașin, gamodis, haruna e cu aho, șeucunat. Viseune, pa șeucunat, tau, stau, seune, tau, stau, smeuri mes. Se gamodis, romis, ar copi la martorul de sețam, șeucunat, dar mă comandă de martorul de sețam, șeucunat. Eune, pa vii, ze, sta zero ari smeuri, at cum am dat cu da, șeucunian, șeume, șeucmen. Ara eune, pa ara șeucunat. Se seune, pa. A câte la chanslom, mama martorul cu amdru de sețam, sambops. Da, ze seune, pa, modi șeucunat. Megasauli, șenț gamo, gake, te isa sa sa smegeune, anu rasa sa megasauli, șenț igive si meure, pentru mem surse, ce mi neba surule, de gan șenț gamo, gake, te mahule. Da, pirueli prototip, ia se tkva, da, da, mi se ikna, ca si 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 gausat, mi ca zec, ala his gan gamo zec, ho. Da, ma mi se ikna, si tele zec, aici, da, mona cele, si sama samu za hut angeluzia, sa obali, tu ini rogo ce ades, tau iskala si, da, tele am bebires. Ak luci permas mi, o, da, mi se ikna, si mona cele, da, aramarto, ca si si, da, uzina esma sulta upalma. Mama brzane bze smo kome debaši mokav, mami brzane bradi ganac, psamu ne pšicari, asom mu zame otkav, psamu ne otkav sebi, asom mu zame hoti ho. Man tavad ma brzane da i badane, stam tavad da i karari nakse nevi sit kva da ragaca, gamot kva da, gamot kva da ragaca. Tudom basa idi dicam bopsom, buku alurad gamusuli pi ide naga kad mogu li sit kva je zararis. Iesu Kristem hodo čo bili hta eba. Arame desaris cake bdgomi piro neba, rome caris meure piro neba, ze caši kaci zis odebit. Mzis shekvnam de is qavda mamas mamis daparulis aidun romets archeul ikna da khta khvedi uzena is inashim sakhurebis is aris mamis martali morchil amis ertmanetan gaigeoba aris patripasianizmi da didi eresi romelis krebam da dagmo me 4 saukunis mere ukve tsamovida mravali sektebi da iqo 80 mdinareobat iqo hierakas eresi iqo manikheuloba iqo sabelius eresi nestoris eresi Zogi Iesu Kristes khortsiad mosus araghiarebda, iqo doketistebis eresit, uamravi eresi iqo amaze tserisebi pane Salaminelis tavis tikshi pan Marioni da shegizdiat nakhot imisulat aris ori tomi. Nu moklet araperi akhali ar khteba mzis koshetshi, rats ar mokhtara dzuelat, igive khteba ekhlats. Is jurebits adrets iqo Babilonshi dghesats aris religiashi da me chota skeptikurat uqureb am qvelapers. Saptkhilvari gmerti una gaitsno sheni ქცევების შენი შინაგანი მდგომარეობა, შენი შინაგანი დამოკიდებული. მე თუ არ მელაპარაკება ღმერთი, მაშინ ჩემთვის ის არ არის ღმერთი. მე თუ არ მეხება და არ მასწავლი ცხოვრებას, მაშინ ის ჩემთვის უბრალოდ არის შეუცნობელი რაღაცა არაფრის მომცემი. თუ ის არ ერევა ჩემს ცხოვრებაში და არ მასწავლის, არ წარმართავს ჩემს ნაბიჯებს სწორ ბილიკებზე, დავითივით ვერ შევთხოვ მას და ვერ ველაპარაკები თუ მას არ ვიცნობ. დავით იმიტომ გამართლა, იმიტომ ჩაითვალა მას ყველა ცოდვა, იმიტომ მიეტევა რომ ის უშუალოდ იცნობდა. Цабаут хмерц мамас ицнунда да зиракиц амбос мимарте уфалс чеми уфлис мамас моциклубиц масе масе лоцлобден არის იაკობ იაკობ моциклу ჟამის წირვაში ერთ-ერთი ლოცვა სადაც ესე იწყება რომ ჩვენ უფლის იესო ქრისტეს ღმერთო და мамаო ანუ უფალსაც კი ყავს ყველაზე მაღალი ღმერთი რადგან 96-ე ფსალმის მე-9 მუხში წერია და შენ იაქვე აღმატებული ხარ უზენაესი ხარ ყველა ღმერთებზე Alcool Elohim, anu qela gmertebze. Elion, Tiata Adonai Elion. Anu shen Yahve uzenaesi khar qela gmertebze. Aghmatebuli khar qela gmertebs, mat shoris zezets. Tkan titon ze amotsmes, rogorc katsobri ubunebit ki ara, rogorc ze katsisa, chamosul adamianis formashi ambobs. Mama chemze didia, tiakhats, imetoro man me momavlina. Da ro mirtsunet rom amise gan moved da mamisi tqoi mogetsit. Amitom chagetulabat tkuen simartle da
ამბობს კიდევაც, ხო, მინდა რომ ჩვენთან იყვნენ ისინი, სადაც მე ვიქნებიო. მათ აიყვნენ ჩვენსავით ერთიო. როგორ უნდა ვიყოთ ჩვენ ისეთივე ერთები, როგორ გაგხვდა ღმერთ იესომ ღთავებრივი ბუნების თანაზე არის და როგორ გაგვიტოლა თავი, როგორ გვიწოდა ძმები, თუ კი იესო რაღაცა ნაწილია მამის და იგივე ობრი და იდენტურია მამის, ან თანასწორი. აბსურდია, მეგობრებო. იესო ქრისტე მასე თავხედულად არ ფიქრობდა რომ ღმერთის თანასწორი იყო. თანასწორობის დაშვება უკვე ღთავებრიობაში არის უდიდესი ერესი. დაგეშვიდობებით, ნახვამდის, კარგად ჯანდებოდეთ.